ახლა ხალხო მოგიყვებით ჩემი ცეკვის ისტორიას თუ როგორ წავედი მაშინ ბათუმში. ოღონდ მაშინ რა ეხლა სადღაც ასე ქურშინ წინ თუ ქურშინ წინ ეს წინ არ იცი. ხო. და როგორ ავიღეთ პირველი ადგილი. ანუ ასე დაიწყო რა, რომ წავედით ბათუმში ჯერ ეხლა არაფერი საეჭვო. როცა შევედით იქ, გავიარეთ რეპეტიცია. ჯერ ცოტა გავისეირნეთ ზღვასთან რა. ეგ იყო ანბანის კოშკი კიდევ. შემდეგ, რა ქვია? წავედით სარეპეტიციოდ. ჩვენ როცა კვავდით აჭარულს და მთიულურს. როცა უკვე გავიარეთ რეპეტიცია, დადგა უკვე ანუ ერთ საათში იყო კონცერტი. ხო, დადგა ეს ხა ეს ერთი საათი და მგონი ერთ საათში თუ რამდენ საათში არ მახსოვს. არ მახსოვს ხო და როცა დადგა უკვე ვიცეკვეთ რა, მაგრამ მთიულურში ბიჭებს შეეშალათ. ანუ ბიჭებს რა მგონი ბიჭს, არ ანუ არ შემიხედია ხო კარგად, მაგრამ ვიდეოში ვნახე რომ ბიჭს შეეშალა. ხო და მოკლედ როცა შეეშალა ამ ბიჭს, ჩვენ ახლა წამოვედით რა, დაჯილდოება აღარ გვინახია, იმიტომ რომ ტანსაცმელები არ გვქონდა გამოსაცვლელი და მერე ვეღარ დავბრუნდებოდით, იმიტომ რომ ცოტა გრძელი გზა იყო და თან ფეხით უნდა გაგვევლო. და ამას მოთქვა რომ იქ წამოვიღეთ ფორმები, თორემ მართლა გრძელი გზა იყო ხალხო. ხო და როცა უკვე წავედით, ხო და მეგობრებო, ჩვენ წამოვედით იმ იქიდან, ხო და უკვე დაიწყო დაჯილდოება. რა თქმა უნდა, მასწავლებელმა ცოტა იეშმაკა. მოკლედ უკვე იყო წასვლის დრო რა და ვახშმობა. რომ წასულიყავით სავახშმოდ, იმიტომ რომ უკვე დადაღლილები ვიყავით ცეკვის შემდეგ და გვშიოდა ძალიან. ხო და შემდეგ როცა უნდა მივსულიყავით ჯერ ავტობუსთან მასწავლებელს ვუსვენთ კითხვა, იმიტომ რომ ეს მეორე ავტობუსში იყო. მას რა ადგილი მივიღოთ და მასწავლებელმა გვითხრა მესამე ადგილი მივიღეთ ბავშვებო. და მე ძალიან მოვიწყინე და მთელი ავტობუსი და ბენზინი, მაგრამ მოწყენილი ვიყავი, იმიტომ რომ მეთქი მესამე ადგილი რატომ მივიღეთ, ხო მერე ზღვაში ცოტა ვიბანავეთ, ძალიან კაი იყო, ძალიან მაგრად იყო. მერე უკვე ვახშმი ის დრო რა დადგა. პირველ სადღეგრძელოს მასწავლებელი უკვე როგორც ამბობდა, თქვა რომ მესამე ადგილზე გავერით, მაგრამ ასე არ იყო. მასწავლებელმა გვატყუილა, სადღეგრძელოს მერე თქვა სიმართლე, რომ პირველ ადგილზე გავედით. მოდი დავჯერდეთ ამ პირველ ადგილს. მართლა? პირველ ადგილზე გავედით? მასწავლებელმა მედლები გვაჩერა და უკვე დავრწმუნდით, რომ პირველ ადგილზე გავედით. ხალხო, ასე ვერ გავიმარჯვებდით. აჭარულმა გადაგვარჩინა. კარგი, ეხლა კარგად. ნახვამდის. მიყვარხართ სულ ყველა.